მოკლედ გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ბრძანებით მოგესალმებით შემდეგი ვიდეოთი. დღეს გადავიღებთ აი ამ თამაშს, ნუ 2 წუთის წინ ამას ვიღებდი, მაგრამ ორივე ჯერ გაწყდა და ამიტომაც მეთქი გადავიღოთ დღეს ეს და სხვა დროს ისიც. მესამე ნაწილი უნდა ყოფილიყო, არა და დღეს, მაგრამ დღეს ამის პირველი ნაწილი იქნება, არა, ნუ წესით მეორე, ითვლება, იმიტომ რომ წინაზე ვიდეოს ვიღებდი და შუაზე გაწყდა. ანუ ამაზე ვარ რა უკვე, ისეთ იმაზე ვარ გადასული. ხო, მიხუთით რა, ამაზე ვარ უკვე გადასული. რაც შეეხება იმას, თუ რა არის ეს თამაში, ნუ ესე უნდა აკლიკო, არ უნდა გაგიხურდეს. რაღაცა მიწერა. აი, ინტერნეტი გვჭირდება. აი, ეს რა, ეს თამაში ინტერნეტის გარეშე არ იქნებოდა. ეგრეც მეგონა მე, მაგრამ ოკეი. იმედი არ გაგვიჭირდოს ძალიან. გაგვიცხელდა, გაგვიცხელდა. ნუ ახალ კომპიუტერზეც მალე უნდა გადავიდეთ. ნუ ახალ პროცესორზე ეს თამაში მხოლოდ. გავაძლიერეთ, სპიდიც გავაძლიეროთ. შემდეგ GUI-ზეც უნდა გადავიდეთ მალე თან. თუ არ გადავალთ, ვაიმე, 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 რა ცუდი რაღაცა გამართა, გავცხელდით. ეს წითელი ფული ყველაზე მაგარია რა. აუ, ახალ GUI-ზე გადასვლა მჭირდება, იმიტომ რომ ეს GUI უკვე აღარ არის კარგი. შემდეგ GUI-ც ახლა დარწმუნებული ვარ, ესეთია რა ქვია. ესეთი ოთხკუთხედი იქნება, პროსტა უფრო მაგარი რა. ნუ წარმომიდგენია როგორც იქნება. დაახლოებით ვიცი. რეკლამა ჩაგვერთვება ეხლა ჩვენ. არა უშავს, გავაგრძელებთ ჩვეულებრივად. აუ, შემდეგ GUI-ზე ვეღარ გადავედი, ჩემ ძლიერესი. აი მე ცეცხლი წავიკიდა. ჩაქრეს, ჩაქრეს ცეცხლი ეგ არის. ახალი კომპიუტერი, აბა ვნახოთ. ახალი პროცესორი. 1 2 3. ოპა, რა ცირკია ისეთი ცოტა მე ეს რაღაცები იქნება და მაგრამ ძალიან მალე ხურდება. ძალიან მალე ხურდება. ოპა, საჩუქარი 200 000. მშვენიერი, შემდეგ GUI გავაძლიეროთ. 62 ლეველზე ვარ, ამაზე. 53-ზე შუაში აღარ მახსოვს. ნუ აქ შემდეგ, ანუ ამ ოთხიან კომპიუტერს მოვრჩებით და გავთიშოვან ეხლა GUI-ზე გადავალ და მორჩება ეს ვიდეო მხოლოდ ეს იქნება. ახლა კიდე ახალ GUI-ზე გადავიდეთ, გიჟივით. ხელდა სპიდი არ ვიცი რაში მეხმარება. კიდათ რო გითხრათ. არ ვიცი. არც არ ვიცი, არ ვიცი. აუ რაღაც დავაჭირე ახლა რეკლამას მოვუყურე და თუ გაითიშა. But it wasn't very profitable to begin with. But it's honest work, because as long as I dig deeper and deeper, I can make more and more money. And if I continue to mine the minerals you have dug up, I can even unlock more advanced drills. In the end, I got the best. Download Idle Dig Factory. არა, გადავრჩით სამწუხაროდ. კი არა და საბედნიეროდ არ გაითიშა. რა გადავალ დროზე. გავაძლიერეთ ყველაზე მეტად რა არის ეს? როგორ გავთიშო ეხლა? ეგ არის? ანუ ტელეფონით რადგან ვიღებ ვიდეოებს, ამიტომაც სულ ექნება ისინი რა. ასეთი რეკლამები და რაღაც ისეთები და ბუდიშს გიხდით ძალიან დიდს. ვახ, ავტოკლიკერი გვაქვს 3X. ვაიმე, ერთი მილიონს გადავცდით. 2 მილიონიანი ჯექპოტი გველის წინ. ვაიმე, ვაიმე, 500 000 კიდე. ის რა არის, ჯეკპოტი დაგვიცა. ვაუ! ახალი. უბრალოდ შეხედეთ რა მაგარია. ახ, გაგვეთიშა. 17 კაუ, ვაიმე რა მაგარია. აი ვერ მოვანიჭეთ. არა, კიდე შეგვიძლია დავამატოთ. კიდე 200 კაუ. აჰა, კიდე, ოკეი. ვაიმე ცეცხლი წაგვეკიდა ამ შემთხვევაში. ამებს აღარ ვაკეთებ, რატო არ ვიცი. ო, სამი ავტოკლიკერი ძალიან მაგარი იყო. არა, ჯანდაბა რა უშავს 35 კაუ. კაი, კაი, დავაგროვოთ მაშინ. შემდეგი მაინტერესებს ძალიან, ამიტომაც შემდეგი ზონა გადავიდეთ. ეს არის ხუთიანი. უკვე ანუ შემდეგი იქნება ექვსიანი წესი, ხო? ერთ. ახალი ისე რაღაცა გავხსენეთ. ეს ძალიან გამარჯობა. Stop tapping the hamster. There's real money here. Roblox დავდებ ჩვენ იქში ალბათ შეიძლება არ დავდო. მიიქმნათ სულ და მივიწყავ. შეიძლება მინიხრთაც დავდო. შეიძლება არც მინიხრთოთ ერთ Roblox-ი და ისევ ესეთი რაღაც მაიმუნობა დავდო. აა ეს ავტოკლიკერია ხო? ვსიო. დავაკელით მოგვიმატა, დავაკელით მოგვიმატა, დავაკელით მოგვიმატა, ეგრე რაღაც. აუ, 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 რა ფულები. აუ, აღარ ყოფილა. აუ, აუ, ძალიან ჩქარაში ვარ. დრო გვაქვს კიდე წესით, ხო? მიდი, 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 მიდი. ოპა, ოფენ. 2 მილიონიო. აუ, გამითავდა რაც ცოტა ხნიანი იყო. ოპა, ახალი კომპიუტერი რა მაგარია. გავაძლიეროთ ეს. ნახეთ უბრალოდ რა ჩქარა შვება. აუ, ოღონდ ძალიან ცხელდება. შოპში რაებია აი. Battle Pass-ების ის არის. მოდი, სანამ თვითონ რეკლამები ჩაგვერთვება, მანამდე ჩვენ თვითონ ჩავხტოთ. 9 წამი, თვითონ სადღაც ნახევარი წუთი რეკლამებიანია ეს ვიდეო. ძალიან კრინჯობაა. აი აქვე, აქედან ვერ შემეძლოს დასტოპება უცბად. ამ რეკლამებს დავასტოპებდი და მერე გავაგრძელებდი ვიდეოს, მაგრამ არ შემიძლია სამწუხაროდ და მერე არა, მთელი ამბავი სჭირდება მერე მაგას. და ხო. რა ვქენით ახლა ჩვენ აქ? ცეცხლი აღარასდროს აღარ გვექნება, სადამეც გვინდა ამას ვაჭირთ და მოდი, მოდი დავზოგავოთ და ვაჭიროთ ახლა ამას. ბევრი, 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 ერთი, ბევრი, ძალიან ბევრ ფულს დავიდეთ. თითო მილიონი იღებს უკვე, შემდეგ გვი ერთი 10 მილიონი მაინც დაჭირდება, რომ შემდეგ გვიზე გადავიდე უფრო მეტი თუ არა. უეჭველი ერთი 20 მილიონი. მიდი, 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 გაუცხელებელობის გარეშე, ვაიმე რამდენ ფულს ვაკეთებთ. აუ, 3x მინდა. 3x და ავტოკლიკერი ერთად არის გიჟობა იმენა. 3x და ავტოკლიკერი ღადაობ? ერთად არის გიჟობა, მაგრამ ეხლა აღარ გვექნება ავტოკლიკერი 3x და. მაგრამ მე ვაკალიბებ, ნახოთ. ძალიან ბევრს ვამშო ეგ მეც ვიცი და რამდენად ბევრს, ალბათ გაიგებთ. უყურეთ ბოლომდე ვიდეოს და გაიგებთ. მე ვიცი ბოლოში რაც მოხდება. არ სინამდვილეში არ ვიცი ვიტყუები. არა, რა დროს ეს იყო? არა, არა, ავტოკლიკერი მინდა იასნა. აუ დროზე თორე 29 წამი იმაზეც მაქვს დრო და ისიც გამითავდება და ეხლა ის ტყუილად ვიყიდე, ესე იგი ავტოკლიკერი ეგრე გამოვა, ანუ ის ტყუილად ვიყიდე რეკლამად, ეგრე გამოვა. დროზე რეკლამა, დროზე. აუ რამდენი ქნიანი რეკლამა ჩავერთე ჯიმნაზე იმენა 29 წუთიანი. მიზიზღება ეს რეკლამა უკვე იმდენჯერ გაიჩნდა. უკვე თემუთში მიზიზღება ამ რეკლამის გამო. ოპა, ორივე ერთად მაქვს. იასნა. всё, всё, ეხლა ვახდენ. Money, money, money. This is money, აი ეგრე. ფულებში ვიცვებით. всё, всё, ახალი ვიზზე გადავდივართ. უჰუჰუჰუჰუ. ჩას გავაძლიერებ და ოპა მივყვეთ ახლა ამას. შემდეგ გოი გვინდა. იასნა. რა გამომაგდო მეგობრებო? აუ არა და ავტოკლიკერი მქონდა გადაობ და ის მაქვს გასახსნელი ახალი ისა. მე იმედია ეხლა არ დამაბრუნებს უკან. ა გამიხსნა ნახეთ რა მაგარია. 48. ცეცხლი ბოლომდე წაიკიდოს, ოკეი, ეგ არის. და ეხლა 50 კლიკი ამას არ ეყოფა? არ ეყოფა. 50 მილიონი ნამდვილად არ ეყოფა. თუ ეყოფა? მე მგონი ეყოფა. იყო. ფუ ეს რას გავს? iPhone 16-ის კამერებს გავს. აუ ეს რა არის ძმა? ცოტა ფული ავიღოთ. ვადო, თემუს რეკლამი მე რამდენჯერ უნდა ჩამერთოს? არა უშავს. 64-ო. 200 000-ებს ვამატებ? მეთქი რატო ვარ ესეთი განვითარებული? აი შემდეგი რეკლამა ჩაერთვება თუ არა ვამთავრებ ვიდეოს. იმიტომ რომ ძალიან დიდქნიანი გამოდის. ეს ისედაც ხვალ უნდა დავდო ეს ვიდეო. ეხლა უეჭველი რეკლამა ჩამერთვება, ხო ვიცი. რომ მეუბნება კიდე კაი რა. აი რომ არ მეუბნებოდეს უფრო გავგიჟდებოდი. აი რომ მეუბნება უფრო არ მწყინს მაინც დიდად. წინასწარ ვერ მეუბნება რეკლამა ჩაგერთვებაო. აუ პრინციპში რა რამდენი ხანი უნდა იმას გადავიღო ვიდეო. უკვე უნდა მოვრჩე რა. ნელ-ნელა უკვე უნდა მოვრჩე. აუ ახალ გვიზზე აღარ უნდა გადავიდე, ნახე უკვე რა ცოტა გამაკლია. კაი არა უშავს, ახალ გვიზზე გადავდივართ, ამიტომ სულ არ მაინტერესებს რეკლამა. არა უშავს რა რეკლამა ჩაერთო, პირიქით მადლობა, დიდი მადლობა რეკლამა, რა ვიცი. გავგიჟდები ძმა, ახალ გვიზზე გადავდივართ, საიდან, ანუ ამეების გაძლიერებიდანაც ვამატებ გვიებს? აუ ძმა, აუ ამდენი ხანი მარტო ამას რა პონტში ვაძლიერებდი. გამეძლიერებინა ისიც. ნახე, 1 2 3 4 5 6 7 არის. ვაფშე არსებობს? თუ არსებობს, რავი, მაგის გაკეთებას რა უნდა, მაგრამ კომპიუტერში ძმა, ისა აქეთ მილიონი FPS-ი, მილიონი FPS-ი, მინიქრაფტის ბოლო გრაფიკებზე მილიონი FPS-ები იქნება უეჭველი ვიცი, აი ეგრეც ვიცი. ანუ აი მილიონი FPS-ები იდება აი ანუ. გინდათ Minecraft იყოს, გინდა აი რაც არ გინდა რომ იყოს. ყველაფერზე მილიონ FPS-ები იდება ამ კომპიუტერს. ნახი რა იფსყრი, ჩემი კაი. გიჟობაა უკვე ეს კომპიუტერი. ნახე. ეგ არის ერთი, ესეც გავაძლიერებთ, მოვასწროთ და ეგ არის ვსო. აქ მოვრჩებით ვიდეოს. ეს კომპიუტერი ავაწყეთ როგორც დაინახეთ და ეს იყო და ეს მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე, თუ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე, გასპამებთ კომენტარებში გული. ანუ ერთმა მაინც დაწერეთ, გამიხარდება. და გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეოზე და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ნახვამდის.